კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია კურიერი 3 საათზე, ახალ ამბებს ლუკა გუავა გაგაცნო. განცხადებას ავრცელებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სუსის თქმით, არასწორია მედია პლატფორმებისა და კონკრეტული აქტივისტების მხრიდან კამპანიურად გავრცელებული ინფორმაცია თითქოს უკრაინის დაზვერვის მასალებით საქართველოს ტერიტორიაზე არსებობს რუსეთის შეიარაღებული ძალების სპეციალური უსაფრთხო კომუნიკაციის ტერმინალების ქსელები. უსაფრთხოების სამსახური აცხადებს, რომ მათ მსგავსი ინფორმაცია უკრაინის საგარეო დაზვერვის სამსახურიდანაც არ მიუღიათ. სუსის მიერ გავრცელებული ტექსტის თანახმად უკრაინის დაზვერვამ გავრცელებულ განცხადებაში მიუთითა, რომ მსგავსი რუსული ქსელები უკრაინასთან ფრონტის ხაზზე და აფრიკის კონტინენტზე არსებობს, თუმცა ამ განცხადებასთან ერთად გამოქვეყნებულ ფოტოზე დატანილმა ლოკაციამ უსაფრთხოების სამსახურის განცხადებით საქართველოს შესახებ არასწორი ინტერპრეტაციის სივრცე დატოვა. სუსი ახლაც ცდილობს გაარკვიოს, რით იყო გამოწვეული განცხადებისგან განსხვავებული მასალის გავრცელება, რომელმაც საქართველოში კონკრეტულ ჯგუფებს ცრუ და ანტისახელმწიფოებრივი კამპანიის წარმოების საშუალება მისცა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის განცხადებას შოთა ფალავანდიშვილი გაეცნო და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და მისგან მოვისმენთ უფრო მეც და მათ შორის რა გამოხმაურება მოჰყვა ამ საკითხს. შოთა, გისმენთ. დავიწყოთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურით, სადაც განმარტეს, რომ მსგავსი სახის ინფორმაციის გავრცელება არ არის, ასე ვთქვათ, მიზანშეწონილი და ამავდროულად ნიშნავს იმას, რომ გარკვეულწილად უკრაინის დაზვერვის მიერ გავრცელებულმა ინფორმაციამ ინტერპრეტაციის შესაძლებლობები გააჩინა გარკვეულ ძალებში, მათ შორის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური განმარტავს, რომ რაიმე სახის კომუნიკაცია უკრაინულ საგარეო დაზვერვას არ ჰქონია ქართულ შესაბამის უწყებასთან, რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ უსაფრთხო კომუნიკაციის ტერმინალებს, რომელზეც საუბარი ჯერ კიდევ გუშინ დაიწყო და ქართული მედიის ნაწილმაც ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, საკუთარ გვერდებზე გამოაქვეყნა. სუსში ამბობენ, რომ არც ერთ მედია საშუალებას რეალური ინფორმაციის გადასამოწმებლად მათთვის არ მიუმართავთ. რაც შეეხება ზოგადად ფაქტის პროვოკაციულობას, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აღნიშნულ ფაქტს, როგორც განცხადებაში ვკითხულობთ, იკვლევს და შესაბამის, ასე ვთქვათ, რეაქციას, ამის შემდეგ გახდება ცნობილი. გუშინდელი დღის შემდეგ სხვადასხვა მედია პლატფორმებიდან, ასევე კონკრეტული აქტივისტების მხრიდან კამპანიურად ვრცელდება არასწორი ინფორმაცია. თითქოს უკრაინის დაზვერვის მასალებით საქართველოს ტერიტორიაზე არსებობს რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების სპეციალური უსაფრთხო კომუნიკაციის ტერმინალების ქსელები. მიუხედავად ამისა, ხსენებული მედია პლატფორმების არც ერთ წარმომადგენელს უსაფრთხოების სამსახურისთვის ამ დრომდე არ მოუმართავს. თავის მხრივ არანაირი მსგავსი ინფორმაცია არ მიგვიღია უკრაინის საგარეო დაზვერვის სამსახურიდანაც. ამ უკანასკნელმა გავრცელებულ განცხადებაში მიუთითა ასეთი ქსელების უკრაინასთან ფრონტის ხაზზე და აფრიკის კონტინენტზე არსებობის შესახებ. ამავე დროს განცხადებასთან ერთად გამოქვეყნებულ ფოტოზე დატანილმა ლოკაციამ დატოვა მათ მიერ გახმოვანებული ინფორმაციის არასწორი ინტერპრეტაციის სივრცე საქართველოს შესახებ. ჩვენ პროაქტიულად ვცდილობთ გავარკვიოთ, რით იყო გამოწვეული მათივე განცხადებისგან განსხვავებული ისეთი მასალის გავრცელება, რომელმაც კონკრეტულ ჯგუფებს საქართველოში ცრუ და ანტისახელმწიფოებრივი კამპანიის წარმოების საშუალება მისცა. უკრაინული დაზვერვის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას და ლოკაციას, რომელიც დატანილი იყო რუკაზე, მათ მიერ გავრცელებული ინფორმაციის შემდეგ, რომელმაც გააჩინა ინტერპრეტაციის საშუალება, პროვოკაციულს უწოდებენ მმართველი გუნდის წარმომადგენლები. ქართულ ოცნებაში არც ის უკვირთ, რომ გარკვეულმა ძალებმა, მათ შორის ხელისუფლების მიმართ კრიტიკულმა ძალებმა, ეს ინფორმაცია საქართველოში უკვე საკუთარი საჭიროებების მიხედვით გაავრცელეს. მმართველი გუნდის წარმომადგენლები ამბობენ, რომ უკვე რამდენიმე წელია, რაც მსგავსი სახის პროვოკაციული განცხადებები საქართველოს წინააღმდეგ მიმართული ვრცელდება სხვადასხვა საშუალებით. ეს ყველაფერი კი ადასტურებს იმას, რომ უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ დიდი ძალით დაიწყო საინფორმაციო კამპანიას ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ. მიზანი კი, როგორც მმართველი გუნდის წევრები ამბობენ, მაშინ და ახლაც ქართული სახელმწიფოს იმიჯის დაზიანება იყო. ფაქტები კი მმართველი პარტიის წევრების თქმით სრულიად სხვა რამეს მოქმედებს, მათ შორის ის განცხადებები, რომელიც გაკეთდა სანქციების, ასე ვთქვათ, აღსრულებასთან დაკავშირებით ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლების მხრიდან ადასტურებს იმას, რომ საქართველოს როგორც საერთაშორისო ასპარეზზე დიპლომატიური თვალსაზრისით, ასევე ჰუმანიტარული თვალსაზრისით და სანქციების აღსრულების კუთხით, ასე ვთქვათ, ყველა იმ წესს იცავს, რომელიც ევროკავშირისა და ამერიკის მიერ იქნა დადგენილი უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ. ეს არის პროვოკაცია. არ შეიძლება ამას ბოდვა ეწოდოს, იმიტომ რომ ეს არის პროვოკაცია საქართველოს მიმართ. პროვოკაციები
გაგრძელდება მით უმეტეს უკრაინაში ესეთი ანტიქართული პროპაგანდა მიმდინარეობს 2022 წლიდან. ინტენსიური და სხვადასხვა ტყუილებით დატვირთული. არანაირი დახმარება თითქოს არ გაუწევია საქართველოს არც პოლიტიკურ ველზე არ გამოუჩენია თავის საკმაოდ მყარი პოზიციით ჩვენ ქვეყანას. ეს არის ახალი მიმართულება შემოტევისა, რომელიც საქართველოს მიმართ ხორციელდება. ინტერპრეტაციის საშუალება დატოვეს და სპეკულაციის, ასე ვთქვათ, ველი დატოვეს იქიდან გამომდინარე, რომ ის ფოტოს გამოაქვეყნეს. იქ საქართველოს ტერიტორიაც არის მონიშნული და რა თქმა უნდა, საფუძვლიანი ეჭვი არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ რადიკალებმა ეს თემაც აიტაცონ და შევახსენებ ჩვენ საზოგადოებას, რომ უკრაინის სპეცსამსახურეებს ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი ქვეყნის უშიშროების სამსახურისთვის არ მიუმართავს, არც ამ მედია პლატფორმებს, რომლებმაც ეს საკითხი აიტაცეს, არ მიუმართავს უსაფრთხოების სამსახურისთვის და იმასაც შევახსენებ ჩვენს მოქალაქეებს, რომ სწორედ უკრაინის სპეცსამსახურეები არის, სადაც დღემდე ძალიან მაღალ თანამდებობას იკავებს ბატონი ლორდ კიფანიძე, რომელიც გახლდათ ვანო მერაბიშვილის მოადგილე. სწორედ უკრაინის სპეცსამსახურეები არის, რომლებმაც დაგეგმეს და შემოაპარეს საქართველოში მიხეილ სააკაშვილი იმისთვის, რომ აქ არეულობა მოეწყო. ეს არის შეიძლება ითქვას პირდაპირ მიმართული პროვოკაცია, რომელიც არაერთი ვნახეთ ჩვენ წლების განმავლობაში უკრაინის ოფიციალური პირების და სახელმწიფო ინსტიტუტების მხრიდან. მე გაგახსენებ თქვენ, რომ საქართველოს ედავებოდნენ ეგრეთ წოდებულ შავხრელებს, საქართველოს ედავებოდნენ რუსეთთან თანამშრომლობას, საქართველოს ცდილობდნენ, რომ საქართველოს რეპუტაცია დაეზიანებინათ ამ კუთხით, მაგრამ ვერასდროს ვერ შეძლეს. იმავე შეიძლება ითქვას არის გაგრძელება, რასაც წლების განმავლობაში უკრაინული მხარე აკეთებს, უბრალოდ აბსოლუტურად გამოვიდნენ რაციონალის მოკლებული სივრციდან ეს ადამიანები. რამდენიმე დღის წინ უკრაინულმა დაზვერვამ გაავრცელა რუკა, სადაც დატანილია ის წერტილები, სადაც რუსეთის სამხედრო ძალების უსაფრთხო საკომუნიკაციო ტერმინალები არის მოწყობილი. ამას მალევე რამდენიმე, ასე ვთქვათ, ინფორმაცია მოხვა ქართულ მედიაში, სადაც საუბარი იყო, რომ თითქოს მსგავსი სახის ტერმინალი მოქმედებდა საქართველოს ტერიტორიაზეც, რასაც უსაფრთხოების სამსახურის განცხადება მოხვა, რომელიც ამ ინფორმაციას დეზინფორმაციას უწოდებს. მადლობა შოთა ფალავანდიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ალეკო ელისაშვილს ბრალს სავარაუდოდ დღეს წაუყენებენ კოალიცია ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი, რომელიც საქალაქო სასამართლოს კანცელარიის დაწვის მცდელობისთვის დააკავეს დიღმის მთავარ სამმართველოშია მოთავსებული. თავად ელისაშვილი ქმედებას აღიარებს, ამბობს, რომ კონკრეტული გეგმა ჰქონდა გაწერილი, შეიარაღებულიც იყო და უფრო მეტიც. ნანობს, რომ სასამართლოს კანცელარიის შენობის გადაწვა ვერ შეძლო. საგამოძიებო უწყების ცნობით შენიხბულმა ელისაშვილმა სასამართლოს კანცელარიის შენობის მინაჯერ ჩაქუჩით ჩაამსხვრია, შენობაში არსებულ ნივთებს, ტექნიკასა და დოკუმენტაციას ბენზინი გადაესხა და შენობის დაწვას სცადა. ადგილზე მყოფ მანდატური სამსახურის წარმომადგენლებს კი ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენებით წინააღმდეგობა გაუწია და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. შედეგად მანდატური სამსახურის ერთ-ერთი წარმომადგენელი დაშავდა, რომელიც კლინიკაშია გადაყვანილი. დაკავებისას გაწეული წინააღმდეგობის გამო დაზიანებები მიიღო ალექსანდრე ელისაშვილმაც, გამოძიება დანაშაულის მცდელობისა და ნივთის დაზიანება და განადგურების მუხლებით მიმდინარეობს. ძალადობა, ექსტრემიზმი და ტერორიზმი პარლამენტის თავმჯდომარე ალეკო ელისაშვილის მიერ სასამართლოს კანცელარიის დაწვის მცდელობა სოციალური ქსელით ეხმაურება. შალვა პაპუაშვილი დასავლეთიდან წახალისებულ სიძულვილს საუბრობს და წერს, რომ ბრიუსელის მხრიდან ელისაშვილის დანაშაულებრივი ქმედების დაგმობის მოლოდინი არც ამჯერად აქვს. ევროპის სახელმწამოფარებული სიძულვილის არდაგმობა წარმოშობს პროევროპულ ძალადობას. ევროპის სახელმწამოფარებული ძალადობის არდაგმობა წარმოშობს პროევროპულ ექსტრემიზმს. ევროპის სახელმწამოფარებული ექსტრემიზმის არდაგმობა წარმოშობს პროევროპულ ტერორიზმს. ბრიუსელმა ეს გზა იმდენად სწრაფად გაიარა, რომ დაგმობას ამ ჯერზეც არ უნდა ველოდოთ. ელისაშვილის მხრიდან სასამართლოს კანცელარიის დაწვის მცდელობას ტერორიზმს უწოდებს სახელისუფლებო გუნდი მართლ პარტიაში ამბობენ, რომ ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერისა და სხვა ოპოზიციონერი პოლიტიკოსების რადიკალური ქმედებები ევრობიუროკრატებისა და ელჩების მიერაა წახალისებული.
ძალიან საინტერესოა კონკრეტულად ეს დავალება ვისგან აქვს მიღებული ბატონ ელისაშვილს, იქიდან გამომდინარე, რომ რა თქმა უნდა, ხა ვიცით, რომ იგი აგენტია, ისევე როგორც რადიკალური ოპოზიციის აბსოლუტური უმრავლესობა და მე უკვე ერთხელ აღვნიშნე და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ რამდენიმე ტიპის აგენტი არსებობს. არსებობს სასარგებლო იდიოტი, არსებობს აგენტი, რომელიც კონკრეტულ თანხას იღებს და არსებობს აგენტი, რომელზეც კომპრომატები გააჩნიათ და კომპრომატების მეშვეობით ადგმევინებენ კონკრეტულ ნაბიჯებს. ბატონი ელისაშვილი მე არ მიმაჩნია სასარგებლო იდიოტად და ძალიან ასე ვთქვათ საინტერესოა დარჩენილი ორი ოფციიდან რომელმა აიძულა ის რომ გადაედგა ასეთი რადიკალური ნაბიჯი რომელიც მე არ ვიცი რა მუხლით აღიძრება საქმე და რა მუხლით წარედგინება მას ბრალდება ეს სამართალდამცავი უწყებების კომპეტენცია თუმცა პოლიტიკურად შემიძლია შევაფასო რომ ეს არის ჩვეულებრივად ტერორისტული აქტის მცდელობა ეს ტერორისტული აქტის ნიშნების შემცველი ქმედებაა მით უმეტეს თუ კი შევაფასებთ იმ ობიექტის შინაარსს და მნიშვნელობას, რომელსაც იგი გადაწვას უპირებდა. ისევე როგორც გადაწვას უპირებდნენ საქართველოს პარლამენტს. ასე მგონია, ჩვენ ფიქრობთ, რომ ექსტრემიზმის წახალისება არის ერთ-ერთი მთავარი იარაღი მექანიზმი, რომელიც გააჩნია დღეს ბრიუსელის ბიუროკრატიას და ესეთი ალიკო ელისაშვილის ნაირი ადამიანები მოსაძებნია, რათა ეს ექსტრემისტული რაღაც ცალკეული აქტები, ტერორისტული აქტები ჩაიდინონ. შებაშფოთებელია ის, რომ ევროპის მხრიდან არის დუმილი ამასთან დაკავშირებით. როდესაც დუმან კომისრები, რომლებიც ესე ინტენსიურად უტევენ საქართველოს, რასაკვირველია ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ მთლიანობაში ეს ბიზნესშედეგობრივად უნდა განვიხილოთ ნებისმიერი ექსტრემისტული აქტი, ნებისმიერი ტერორისტული აქტი. ამ ადამიანმა ვერ მოახერხა სხვანაირად რეალიზება და გამოაჩინა ის სახე, თუ რაც წარმოადგენს რადიკალური ოპოზიციის ბნელი მხარე. არაფრით არ განსხვავდება ეს იმ მოვლენებისგან, რა მოვლენებსაც ჩვენ ვხედავდით წლების განმავლობაში, რომ პირდაპირ დამიზნებით სროლა პოლიციელებზე მოლოტოვის კოქტეილების, პირდაპირ სახელმწიფო შენობებზე შტურმი და ცეცხლის წაკიდება. პირდაპირ ევრობიუროკრატიის ნარატივებით ნაკვები რადიკალური ოპოზიცია ყველაფერზე წავიდა, ყველაფერზე არის წამსვლელი და მივიღეთ შედეგად ის, რომ ადამიანები არიან უკვე გადასული აბსოლუტურად შეიძლება ითქვა საკუთარი თავის დისკრედიტაციაზე და ამის საშუალებით რაღაცა პოლიტიკური ქულის დაგროვებაზე. ორმაგი სტანდარტი და უსამართლო დამოკიდებულების მორიგი მაგალითი საქართველოს მიმართ. მართლ გუნდში კიდევ ერთხელ აფასებენ ევროპარლამენტის გადაწყვეტილებას, რომელიც გამჭვირვალობის კანონის გამკაცრებას და გარეჩარევების გამო ახალი ზომების მიღებას ეხება. თბილისში აცხადებენ, რომ ბრიუსელის სხვა ედავება იმას, რასაც თვითონ აკეთებს. ევროპარლამენტის გადაწყვეტილებით ევროკავშირის ყველა ქვეყანას მოუწევს შექმნას ლობისტების რეესტრი, მათ ეკისრება ვალდებულება ახსნან დაფინანსებისა და გრანტების წარმომავლობა და დანიშნულება. ეს აღარ არის ორმაგი სტანდარტი, ეს არის საკმაოდ სერიოზული პოლიტიკური შეტევა საქართველოზე, როდესაც თვითონ თავად ღებულობ ისეთ კანონებს, რომლისთვისაც აკრიტიკებ საქართველოს და მის ხელისუფლებას. ეს არის სერიოზული დემონსტრირება, სერიოზული პოლიტიკური გადაწყვეტილებისა, რომ საქართველოში არ უნდა ქონდეთ უფლება იცოდნენ რა ფული შემოდის და რაში ეხარჯება. ამის დემონსტრირება ნიშნავს იმას, რომ ჩვენს მიმართ გააჩნიათ გარკვეული პოლიტიკური მიზნები. ეს მიზნები არის საკმაოდ ისეთი სერიოზული, მავნებლური და მათი განხორციელების შემთხვევაში საქართველოში ათეული წლებით სტაბილურობა აღარ იქნება. სწორედ ეს უნდათ და ეს საერთო ბრძოლის საერთო სცენარში განიხილებათ. მათთვის შეიძლება, ჩვენთვის არ შეიძლება. იმდენად უტიფარი ორმაგი სტანდარტია, რომ ამას არ შეიძლება ესეთი ადვილი შეფასება მიეცეს. ორმაგი სტანდარტი უკვე აშკარა არის და ქართულმა საზოგადოებამ დაინახა. ჯერ კიდე გამჭვირვალობის კანონი ჩვენ ხალხის ძალამ დავაინიციეთ, მაშინ დაინახა ბევრჯერ ორმაგი სტანდარტი, რომ თურმე ფარას კანონი ამერიკაში უნდა მოქმედებდეს და კარგია და საქართველოში არ უნდა მოქმედებდეს ცუდია. ევროკავშირში კარგია, ეხლა თან უფრო ამკაცრებენ ამ გამჭვირვალობის კანონს, თურმე უნდა დაცვა მოხდეს უცხოური ძალების ჩარევისგან,
ევროპაში და საქართველოში ეს საჭირო არ არის. რატომ? იმიტომ რომ იქაური ძალები უცხოური უნდა ჩაერიოს საქართველოში. შვეიცარიის შემდეგ ამერიკა უკრაინული დელეგაცია დღის ბოლომდე შტატებში ჩავა. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტი გავრცელებულ ვიდეო მიმართვაში ამბობს. ამერიკული მხარე კონსტრუქციულობას იჩენს და სრულიად რეალურია უახლოეს დღეებში ნაბიჯების ბოლომდე შემუშავება, რათა განსაზღვროთ ღირსეულად როგორ დავასრულოთ ომი, აცხადებს ვოლოდიმერ ზელენსკი. დიალოგი ჟენევიდან პუნქტების საფუძველზე გაგრძელდება. დიპლომატია აქტიურად რჩება. ამერიკული მხარე კონსტრუქციულობას იჩენს და სრულიად რეალურია უახლოეს დღეებში ნაბიჯების ბოლომდე შემუშავება, რათა განსაზღვროთ ღირსეულად როგორ დავასრულოთ ომი. უკრაინულ დელეგაციას საჭირო დირექტივები გააჩნია და მათგან მკაფიო უკრაინულ პრიორიტეტებთან შესაბამის მუშაობას მოველი. თავად ვოლოდიმერ ზელენსკი კი ორშაბათს პარიზში მაკრონს შეხვდება. ინფორმაციას საფრანგეთის პრეზიდენტის ადმინისტრაცია ავრცელებს. ელისეის სასახლის განცხადებაში ნათქვამია, რომ ორი ლიდერი ჟენევაში გამართული მოლაპარაკებებისა და ამერიკული სამშვიდობო გეგმის შემდეგ სამართლიანი და მდგრადი მშვიდობის პირობებს განიხილავს. მაკრონის ადმინისტრაციის ცნობითვე შეხვედრაზე ასევე განიხილება უკრაინის უსაფრთხოების გარანტიები მსურველთა კოალიციის ფარგლებში. ზელენსკი ბოლოს პარიზში ოფიციალური ვიზიტით 17 ნოემბერს იმყოფებოდა. ვიქტორ ორბანის განცხადებით ომი მხოლოდ იმ შემთხვევაში დასრულდება, თუ უკრაინა ბუფერული სახელმწიფო სტატუსს დაუბრუნდება. უნგრეთის პრემიერ-მინისტრმა ევროპელი ლიდერები კონფლიქტის ფინანსური სარგებლის მიზნით გახანგრძლივებაში დაადანაშაულა. ორბანმა განაცხადა, რომ ევროპა აგრესიულ პოზიციას იკავებს, რადგან სჯერა უკრაინის სამხედრო გამარჯვების შესაძლებლობის. მისი თქმით, ომი დასავლეთის ქვეყნებისთვის სასარგებლოა და ბრიუსელის ელიტა რუსეთის დამარცხებით მოგებას ელის. ევროპელებს ომი სურთ, ჩვენ გვინდა მშვიდობა. ცეცხლის შეწყვეტა და უსაფრთხოება. ომის სურვილის უკან ფული დგას. ჯერ ფული მისცეს, შემდეგ იარაღი. ახლა კი არის ფრანგული და სხვა განცხადებები ჯარისკაცების პოტენციურ განლაგებასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით, ერთადერთი რეალისტური გზაა უკრაინა ბუფერული სახელმწიფოს სტატუსს დაუბრუნდეს. უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრის პიტერ სიერტოს განცხადებით ოფიციალური ბუდაპეშტი დამოუკიდებელ პოლიტიკას აწარმოებს და საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით სხვა ქვეყნების ნებართვა ან მითითება არ სჭირდება. ჩვენ ვახორციელებთ სუვერენულ საგარეო პოლიტიკას და ჩვენი გადაწყვეტილებები განისაზღვრება ჩვენი ეროვნული ინტერესებით. მოსწონთ ეს ბრიუსელში თუ არა, წერს სიერტო. არეულობა დასავლეთ გერმანიის ქალაქ გიესენში ფიზიკური დაპირისპირება მოხდა აქციის მონაწილეებსა და სამართალდამცველებს შორის. პარტიას ალტერნატივა გერმანიისთვის ყრილობა უნდა ჩაეტარებინა და ახალგაზრდული ორგანიზაცია უნდა დაეფუძნებინა, რის წინააღმდეგაც სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი ქუჩაში გამოვიდა. დემონსტრანტები მათ შეკრების საშუალებას არ აძლევდნენ, ბლოკირებული იყო ქუჩები და შენობა, სადაც ღონისძიება იყო დაგეგმილი. ადგილზე მობილიზებული იყო პოლიცია. სამართალდამცველები ცდილობდნენ ვითარების განეიტრალებას და აქციის მონაწილეების დაშლას. წალოვანმა უწყებამ დემონსტრანტების წინააღმდეგ წიწაკის სპრეი, წყლის ჭავლი და სხვა სპეციალური საშუალებები გამოიყენა. აქციის მონაწილეებმა კი მათი მიმართულებით ქვები ისროლეს. საბოლოოდ ყრილობა 2 საათის დაგვიანებით ჩატარდა. მედია წერს, რომ დაშავებულია 10 პოლიციელი და პარტიის ერთი წევრი. არიან დაკავებულებიც, მათი რაოდენობა ზუსტდება. ღაზაში ისრაელის თავდასხმის შედეგად 2 ბავშვი დაიღუპა. ინფორმაციას როიტერი ავრცელებს და წერს, რომ ისრაელს მომხდარზე კომენტარი არ გაუკეთებია. დაღუპულთა ნათესავების თქმით, სამხრეთ ღაზაში ხან იუნისის აღმოსავლეთით 10 და 12 წლის ძმები შეშას აგროვებდნენ, რა დროსაც ისინი ისრაელის თავდასხმის სამიზნეები გახდნენ. ღაზის ჯანდაცვის ორგანოების ცნობით, ისრაელსა და ჰამას შორის 10 ოქტომბერს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ძალაში შესვლის შემდეგ სულ მცირე 354 პალესტინელი დაიღუპა. ამასთან ისრაელი აცხადებს, რომ ამ ხნის განმავლობაში ჰამასის თავდასხმებს 3 ისრაელელი ჯარისკაცი ემსხვერპლა.
4 ადამიანი დაიღუპა და 14 დაშავდა კალიფორნიის ქალაქ სტოქტონში ერთ-ერთ ოჯახში გამართულ წვეულებაზე. მედიის ინფორმაციით სროლა ბავშვის დაბადების დღეზე მოხდა, სადაც ოჯახის ახლობლები იყვნენ შეკრებილები. სან-ხუაკინის ოლქის შერიფის წარმომადგენელმა განაცხადა, რომ მსხვერპლთა შორის არიან როგორც ბავშვები, ასევე მოზრდილები. პოლიციას ჯერ არავინ დაუკავებია, უცნობია თავდასხმის მოტივიც. დაკლავს საქართველოს ნარკოდანაშაულის ბრალდებით 8 პირი დააკავა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბრალდებულების პირადი და საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას, ასევე მითითებული ადგილებიდან ამოღებულია სარეალიზაციოდ გამზადებული განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკი, მათ შორის მარიხუანა, ალფა-პვპ, კლეფედრონი და მეტადონი. დანაშაულები 20 წლამდე უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. სულიერი სიმდიდრის მოხვეჭის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება ქადაგებისას მეუფე შიომ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ დღეს ბრალს ღვთისმცნებების დაცვის აუცილებლობაზე ესაუბრა. როდესაც სიმდიდრის მოხვეჭა ხდება თვით მიზანი ცხოვრების, მას ენიჭება თვითკმარი მნიშვნელობა. აი ეს არის არასწორი. ღმერთში მდიდრდებოდეთ. ამისკენ მოგვიწოდებს მაცხოვარი. ღმერთში გამდიდრება ნიშნავს, რომ ჩვენში გაიხსნას ყოველივე ის საუკეთესო, რაც უფალმა მოგცა, რაც ღმერთმა მოგმადლა. ეს ნიშნავს, რომ დავიცვათ მისი მცნებები, მივდიოთ მის მცნებებს, ნორმებს, მის მიერ დადგენილს. და ეს მცნებები და ნორმები, ძვირფასო ძმებოდადებო, არის სიყვარული პირველ რიგში. იმერეთისა და აჭარის რეგიონებში მდებარე კოლეჯებში იბერიასა და ბლექსიში მიმდინარე სასწავლო პროცესს განათლების მინისტრი გაეცნო. კივი მიქანაძემ კოლეჯების ინფრასტრუქტურა დაათვალიერა და ინფორმაცია მიიღო სასწავლებლების წინაშე არსებულ გამოწვევებთან დაკავშირებით. მინისტრი კოლეჯ ბლექსის ახალი სასწავლო კორპუსის მშენებლობასაც გაეცნო. პროექტი 560 სტუდენტზე გათვლილ სამსართულიანი შენობისა და 50 სტუდენტზე გათვლილ საერთო საცხოვრებლის მშენებლობას ითვალისწინებს. ქუთაისისა და ბათუმის კოლეჯები მსურველებს თავაზობენ რეგიონის შრომის ბაზრის მოთხოვნის შესაბამის საგანმანათლებლო პროგრამებს. ორივე კოლეჯი, რომელიც თავის რეგიონში ასრულებს გადამწყვეტ და ფუნდამენტურ მნიშვნელობას სხვადასხვა საჭირო და ბაზარზე ორიენტირებული პროფესიების განვითარების თვალსაზრისით ძალიან მაღალ დონეზე, მაღალი სტანდარტით ასრულებენ მათზე დაკისრებულ ფუნქცია მოვალეობებს. ასევე ჩვენ ვესტუმრეთ ბლექსის მშენებარე ახალ კომპლექსს, რომელიც 2026 წელს უნდა დასრულდეს, უნდა მოხდეს მისი სრული აღჭურვა და დამატებითი პროფესიების დანერგვის შესაძლებლობა უნდა მისცეს აჭარის მთლიან რეგიონს. პროფესიული განათლება მნიშვნელოვანია ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისათვის და ამ მიზნების გაცნობისათვის, გაფართოებისათვის, ახალი მხარდაჭერის გამოცხადებისათვის, ინოვაციური ტექნოლოგიების დანერგვის თვალსაზრისით მინისტრის ხედვა და მინისტრის მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი დღე ჯარში პროექტი გრძელდება მეხუთე საარტილერიო ბრიგადას მოსწავლეები ესტუმრნენ. ისინი სამხედრო მოსამსახურეების ყოველდღიურობას გაეცნენ, მათ ბაზის ინფრასტრუქტურა, სამხედრო ტექნიკა და აღჭურვილობა დაათვალიერეს. ბრიგადის წარმომადგენლებმა მოსწავლეებს პირველადი სამედიცინო დახმარების წესებიც გააცნეს. მოსწავლეებმა პატივი მიაგეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ გმირთა ხსოვნას. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ ადგილებში სიარული, განსაკუთრებით ის, რომ ჩვენ სკოლაში თეორიულად ვსწავლობთ სამხედრო საქმეს. ძალიან დიდი შაბეჭდილება მოახდინა ჩემთვის მათი ცხოვრების გაცნობას, რადგან ისინი ჩვენთვის მეტად მნიშვნელოვანი პიროვნებები არიან, რადგან თითოეული ჩვენგანი ჩვენი ქვეყნის დაცვისთვის არის, ჩვენი ქვეყნის თავდადებისთვის არის, რაც ყველასთვის მნიშვნელოვანია. ყველაზე მეტად რაც მიხარია და მებედნიერებს ის არის, რომ სკოლის პარალელურად შეგვიძლია გავეცნოთ, როგორ ემზადებიან ძალიან დიდი ყურადღება მოვიჩნევი მაგალითად აი იარაღების მიმართ, რადგან ყოველთვის მაინტერესებდა თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ და
საერთოდ როგორი გრძნობა არის მისი დაჭერა. დღეს ვუმასპინებთ სკოლის მოსწავლეებს, რომელიც თეორიულად გადიან სკოლებში სამხედრო საქმეს და ჩვენ აუხსენთ აქ პრაქტიკულად სკოლის მოსწავლეებს, რომელთანაც ძალიან ემოციურად დადებითად გამოხატეს ბავშვებას თავის ცოდნა, აქ გავარგმავეთ პრაქტიკულად, აუხსენით თუ რა სიტუაცია იყო, რა მდგომარეობა იყო ჩვენს ბრიგადაში და ამასთან დაკავშირებით ბავშვებიც მათ გამოხატეს დაგვისვეს კითხვები. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე ნინო თანდილაშვილი ქალაქ სტამბოლში გამართულ მინისტერიალს სურსათისა და წყლის ნარჩენების პრევენცია, მომავლის დაცვა და ესრო და პანელურ დისკუსიაში მიიღო მონაწილეობა. ნინო თანდილაშვილმა ყურადღება გაამახვილა იმ საკანონმდებლო და სტრუქტურულ რეფორმებზე, რომლებიც საქართველოს ბოლო წლებში განახორციელა. კერძოდ, საკვების ნარჩენებისა და წყლის რესურსების მდგრადი მართვის მიმართულებით გადადგმულ ნაბიჯებზე. ისაუბრა 2023 წლიდან მოქმედ კანონზე, რომელიც უზრუნველყოფს საკვების დანაკარგის შემცირებას, დონაციის ხელშეწყობასა და რესურსების ეფექტიან გამოყენებას. მინისტერიალი თურქეთის რესპუბლიკის სოფლის მეურნეობისა და სატყეო სამინისტროს ორგანიზებითა და თურქეთის პირველი ლედის ემინე ერდოღანის პატრონაჟით გაიმართა. სტამბოლში გამართულ პანელურ დისკუსიას სხვადასხვა ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირები ესწრებოდნენ, მათ შორის იტალიის, ესპანეთის, უნგრეთის, არაბთა გაერთიანებული საამიროების და აზერბაიჯანის სოფლის მეურნეობის მინისტრები. საქართველოს მხრიდან ხაზი გაესვა იმ რეფორმებს, რაც ჩვენ გავატარეთ ბოლო წლების განმავლობაში, როგორც სურსათის ნარჩენების შემცირების კუთხით, ასევე წყლის თანამედროვე წყლის რესურსების ინფრასტრუქტურის განვითარების მიმართულებით, რომ საქართველოს მთავრობისთვის ჩვენი მოსახლეობის სასმელი წყლით მომარაგება არის პრიორიტეტი. ხაზი გაესვა საქართველოს მთავრობის იმ უპრეცედენტო გადაწყვეტილებას, რომლითაც ჩვენ 2026 წლის 1 იანვრიდან ავკრძალავთ ერთჯერადი გამოყენების ცალკეული პლასტიკის პროდუქციის მომხმარებას, რაც აი ამ გლობალური ინიციატივების ფარგლებში მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა.